რამდენად არის დაცული ჩვენი როგორც მომხმარებლის უფლებები? როგორია ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ცვლილებები და ევროპული კანონმდებლობა მომხმარებლის უფლებების შესახებ? სურსათის უნებლობის საკითხები, არსებული პრობლემები და მათი მოგვარების გზები. გქონდეთ მეტი ინფორმაცია სურსათის, სამეურნეო და სამრეწველო საქონლის, ასევე მომსახურების შეძენისას გასათვალისწინებელ დეტალებზე. ყოველ სამშაბათს ათინეთის ეთერში მომხმარებლის დროა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რადიო ათინაც. დღეს სამშაბათია, 16 საათი და 16 წუთი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ეთერშია მომხმარებლის დრო. გადაცემა ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. სტუდიაში თქვენთვის სიამოვნებით მუშაობთ მე, რუსუდან პაჭკორია და სალომე ფარცვანია. დღემშვიდობისა, მოგესალმებით. მომხმარებლის დროს შეგიძლიათ უსმინოთ ყოველ სამშაბათს 16 საათზე და 16 წუთზე. შეგიძლიათ დაგვისვათ შეკითხვები პირდაპირ ეთერში. ჩვენი სატელეფონო ხაზის ნომერია 25159, ასევე 22159, ქალაქის კოდი კი 0415 გახლავთ. თუ რეგიონებიდან ან მობილურებიდან დაგვიკავშირდებით, დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება, ყველაფერი პური შესახებ ასე დავარქვით ჩვენ მას. ასევე შეგახსენებთ, რომ არსებობს Facebook გვერდი რადიო ათინათი, მოგვიძიეთ დაგვისვათ შეკითხვები და მოგწერეთ შეტყობინებები თქვენთვის საინტერესო თემებზე. როგორც მოგეხსენებათ, პური კვების შეუცვლელი პროდუქტია. რაციონიდან მისი სრულად ამოღება, როგორც სპეციალისტები ამბობენ, რეკომენდირებული არ არის, რადგან პურის საშუალებით ადამიანი ღებულობს ნახშირწყლებს, ცილებს, მინერალურ ნივთიერებებს, როგორიცაა კალიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, ნატრიუმი, ფოსფორი, რკინა და რა თქმა უნდა ვიტამინებს. განსაკუთრებით მდიდარია პური B-ჯგუფის ვიტამინებით, რომლებიც ასრულებენ ნერვული სისტემის რეგულატორის როლს და უზრუნველყოფენ სტრესისგან დაცვას. პური ასევე შეიცავს გლუტამინის მჟავას, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ნერვული სისტემის გამართულად მუშაობისთვის, აგრეთვე სწავლის უნარისა და მახსოვრობისთვის. როგორია პურის გზა ხორბლიდან დახლამდე? ამის შესახებ გვესაუბრება ქალბატონი აზად გებუაძე, პურის ტექნოლოგი მრავალწლიანი გამოცდილებით. პური გადის ტექნოლოგიურ პროცესში, დამზადების პროცესი. ეს არის მიღებიდან ფილი იყრება თომ საზო დანადგარში, იძულება თომი აუცილებლად რეცეპტურის გათვალისწინებით. რეცეპტურაში შედის რა თქმა უნდა ფილის გარკვეული რაოდენობა, საფუარის გარკვეული რაოდენობა, წყლის გარკვეული რაოდენობა. ეს მიხოჩები შემდეგ მოზელილი ცომი შემდეგ გადადის სხვა ეტაპებს, რა თქმა უნდა. ეს არის დაჭრა გარკვეული წონის მიხედვით ცომის გუნდების. ცომის გუნდები რო დაიჭრება, შემდეგ მან უნდა გაიაროს დასაყოლებელი ფაზა, ესეც გარკვეული დროის განმავლობაში, დაახლოებით 50 წუთი. ეს გადამოკიდებულია ცომის გუნდის წონაზე. და ტონის არის, იმის მიხედვით გარკვეული დრო არ არსებობს, მაგრამ დაახლოებით 50 წუთიდან 60 წუთამდე. ამის შემდეგ მიდის, რა თქმა უნდა, ღუმელში. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ფერმენტაციის პროცესს. შეიძლება ეს ზედმეტად ამოვიდეს ცომი და უკვე ღუმელში შესვლის დროს უკვე გაფუჭდეს და ჩავარდეს ცომი. ამიტომ დიდი ყურადღება უნდა ამ პროცესს, რომ ზუსტად იმ დროს იქნას ის ღუმელში გაშვებული. ღუმელში რა თქმა უნდა გარკვეულ ტემპერატურაზე ცხვება, დაახლოებით 220 გრადუსი, 220, 230 და ასე. ესეც დამოკიდებულია რა სახის პური მიდის, უმაღლესი ხარისხის, მეორე ხარისხის, პირველი ხარისხის და სახის. და ცხობა მიმდინარეობს დაახლოებით 40 წუთიდან 50 წუთამდე. ესეც რა თქმა უნდა დამოკიდებულია რა წონის პური ცხვება. მცირე წონის პურს ნაკლები დრო სჭირდება, უფრო დიდი წონის პურს დიდი დრო სჭირდება. ამის შემდეგ უკვე გამომცხარი პური უნდა შევინახოთ შესაბამის პირობებში, რა თქმა უნდა. არ შეიძლება ძალიან ცივ ოთახში და ცხელ ოთახში, რა თქმა უნდა, დაცული უნდა იყოს ტემპერატურა. ეს იქნება დაახლოებით 28-30 გრადუსი. შესაბამისი ტენიანობა დაცული უნდა იყოს. რეალიზაცია პურის კი ხდება დაახლოებით აუცილებლად გარჩევების შემდეგ. ეს არის 2 საათი, 3 საათი მაინც. მაგრამ მომხმარებელს უყვარს ცხელი პური. ამიტომ დაშვებულია ცხელი პურის გაშვებაც რეალიზაციაში, მაგრამ ძალიან საფუთია რეალიზაციისათვის, შეიძლება ტრანსპორტირების დროს გაფუჭდეს. დაიჭმუნოს რაღაცა და ფორმა დაკარგოს სასაქონლო ფორმა. შეფუთვა, რა თქმა უნდა, შეფუთვა ძალიან კარგია, მაგრამ
ამ ცელოფანებში ბიქნას გაჩერება არ შეიძლება, იმიტომ რომ აუცილებლად აორთქუდება პური. სრულად რომ გამოშვეს პური, ამას 4-ზე მეტი ჭირდება. ხო და თანდათან ის პროცესი მაინც ძარგდეს იქნება და აწყალდება ცელოფანში და დაუბრება პური. უსასურველია ქაღალდის არგებში ნახებოდეს. არა, ქაღალდის იყო, რა თქმა უნდა, უკეთესია. რეალიზაციის ვადები თაქ, რა თქმა უნდა, პურს. გააჩნია ესეთი როგორი ზომის პურია. 16 საათია საშუალო წონაზე, ну 300 გრამი 400 გრამის პურებისათვის. მაქსიმუმი რეალიზაციის ვადა მაღაზიებში 24 საათზე მეტი არ უნდა გაჩერდეთ. ქაღალდში შეფუთული კი რა თქმა უნდა მეთხან შეიძლება დაახლოებით 50 საათიც კი შეიძლება. ეს იყო ქალბატონი აზად გებუაძე, ტექნოლოგი მრავალწლიანი გამოცდილებით. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ დაბრუნდებით ძალიან საინტერესო გამოკითხვით და გავიგებთ ჩვენი თანაქალაქელების აზრს იმის შესახებ, თუ რომელ პურს ანიჭებენ უპირატესობას და როგორ ფიქრობენ, იყიდება თუ არა ჩვენს ქალაქში ხარისხიანი პური. აგრეთვე სტუდიაში გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, რომელიც მოგვიანებით ჩაგვერთვება ჩვენ საუბარში. ეს გახლავთ პურის ქარხანა შეპესე ლეკოს ტექნოლოგი 40-წლიანი გამოცდილებით ბატონი ვლადიმერ გულუა. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობა და მოგესალმებით. ახლა მოვისმინოთ რეკლამა. დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა 22-1059-25-1059. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ზუსტად რადიო მსმენელებო, არ დაგავიწყლეთ რომ თქვენ უსმენთ გადაცემას მომხმარებლის დრო, რომელიც ასევე გულისხმობს ძალიან საინტერესო ვიქტორინას. ჩვენ წინა გადაცემაში უკვე გამოვავლინეთ აქტიური რადიო მსმენელი, რომელმაც სწორად გასცა პასუხი ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას. გადაცემის მეორე ნაწილში თქვენ გელოდებათ ასევე შეკითხვა და ველოდებით, რა თქმა უნდა, თქვენს ზარებს გადაცემის დასრულებამდე. ახლა სალომეს დაუთმოთ ეთერი, მან ძალიან საინტერესო გამოკითხვა ჩაატარა, როგორც გითხარით, ჩვენს თანაქალაქელებს რამდენიმე შეკითხვით მიმართა ქალაქის ქუჩებში. გავაჟღერებ ამ რამდენიმე შეკითხვას. ხოს უფრო მეტად საინტერესო იყო ჩვენთვის, რომელ პურს ანიჭებენ ზუგდიდელები, ასე რომ ვთქვათ, უპირატესობას ეს ქნებოდა თეატრი, შავი ქარხნული, თონის პური, ქვაზე გამოცხარი პური, არის სხვადასხვა სახეობები. როგორ არჩევენ პურს და როგორ ფიქრობთ, რამდენად ხარისხიანი პური იყიდება ჩვენი ქალაქის მარკეტებში, ანუ როგორ შეიძლება ამ პურის შერჩევა? მოდით მოვისმინოთ მათი მოსაზრებები და შესაბამისად შემდეგ უკვე შეკითხვები ჩვენ სტუმართან გადავიდეთ. ორის ხარესი ახლა არ არის და მაგმაღლებელია. ეი ჩვენს რაიონში რა ვიცი მე ზუგდიდშია. შეფოთვისას ზოგჯერ ძოლს საწაფარებია. რომელ პურს და ხშირად არ ყიდულობთ სახლში გავაცხოთ. ხო, ბატონო, როგორც უნდათ ის 300 გრამზე მეტი არ არის და უნდა იყოს ნახევარი. პურს ძალიან მიყვარს ლიტვურის შავი პური. გემრიელესია მართლა ხორბლის გემოსხდნობ მაგას რომ მივირთმე. ძირითად შემთხვევაში იყო ალბათ ბადაგასული, თუ შეხვედრია მეტი სხვა არის. კარგი პური ხარის თუ მიშელეთ, მაშინ უკვე სხვა ეს არის. მარა როგორც ასეთი ის არის, უხარისხო პურია იმ ხრივ რომ ზედმეტად გაბერილია. რაღაცა იმებს უმატებენ, ნამატებს. ყიდულები მას კირპიჩი როაი. არა, მე სოფელში ვცხოვრობ და მირჩევდია თვილი ვიყიდო, უფრო მოგებული ვჩები მე თვითონ. პურის ყიდვა ძალიან ძვირიზრება. შემხვედრია ერთხელ გოდიში და იმის ის იყო თაგვის, ისეთი შემხვედრია კი. ხო და რა ვიცი, ძალიან უგემური პურია. ვერძღები. არც ერთი არ ვარგა ზუგდიდში დღეისთვის, მაინც შედარებით ლიტვურს კიდევ. მე როდეს არც ერთი არ ვარგა. არ არის ხარისხიანი. ზედმეტად ვიტამინიზებული არის ყველაფერი. ზოგადად ვარჩევ, რომ ქართული პური ვიყიდო, იმიტომ რომ გემრიელი არის, მაგრამ მქონდა ახახან შემთხვევა, მაღაზიაში შევედი, ვიყიდე და ობიანი აღმოჩნდა და სამწუხაროდ გადაგდება მომიწია. და ეთყობა უცებ, როგორც კი შეიძლება ჩადეს პარკში და დაობებული იყო და საერთოდ ვერ უჭამეთ რა საფრთხე. ვიყიდულობდა, რამდენჯერ მიფიქრია ღმერთოთ შემოავიღო ერთი და ამოწონო რამდენია ეს. არ არის ის 500 გრამი, 350 გრამი კიდე არ არის. ესე სამეზობლოშია თორმე და იმყიდულოთ 50-თეთრიანი და 60-თეთრიანი. ნუ ნორმალურია რა, შედარებით. თბილისში კიდე მიგდია პური და ერთ ეგივე სტანდარტია რა ყველგან. არა უშავ. კი, ლეკოსფორი არის ხარისხიანი პური, რომელსაც მე ყოველ დღე ვიყიდულობ. აი ასე როგორც ხედავთ, ბოლოს პოზიტიურ ნოტაზე დავასრულეთ. მაინც ლეკოსპური ძალიან ბევრმა ადამიანმა ახსენა, შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ უპრიანი იქნებოდა დღეს სწორედ ლეკოს წარმომადგენელი მოგვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ. გამარჯობა ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად და ხართ მომხმარებლის დროში, ასე რომ ვთქვათ, ექსპერტის რანგში. თქვენ მოისმინეთ უკვე ჩვენი გამოკითხვის შედეგები. რამდენიმე ადამიანმა გამოხატა, ასე რომ ვთქვათ, თავისი აღშფოთება, აი დაობებულ პურთან დაკავშირებით. რა იწვევს პურის ოფს, აი შეგიძლიათ რომ გითხრათ?
ორი სოუს იწევს, რა ქვია, ძირითადში და რა ქვია, დიდი ხნის, რა ქვია, შენ შენახვა. ისე პური სოუბი ქილის ქილზეა, დამოკიდებული თორე პური ცხოვაზე არა, მაგრამ დიდი ხან თუ შეინახავ, რა ქვია, პურს მე ჰობიო თავისთავად რა ქვია, მოიკიდება. ცოდასთან დაკავშირებული პრეტენზიები შეიძლება დავაიოს როგორც დამოსთან. ნუ ცოდასთან დაკავშირებით ეს შეიძლება არა იმდენი პრობლემა, მაგრამ ძირითადში ახლა ჩვენ ქარხანაში ამისთან პრობლემები არ ქონია, იმასე ლეგოსი და ლეგოსი არის ძირითადად რა ქვია ახალი დანადგარები ყველაფერი თანამედროვე დანადგარი რომელიც მილიმეტრი მილიგრამის სიზუსტით რა ქვია ცონის რა ქვია ცონს და ყველაფერს ო და ტექნოლოგიური პროცენტი და პროცესი დაცულია ყველგან ჩემოდანო. ო და ახლა ძირითადად იცით რა არის, არის სხვადასხვა ასორტიმენტები ხალხს მოწონს, მაგალითად ლეკო პური როქია ის უფრო სიმშრალი არის ჩემოდანო და იმას ეტანებიან და აი რა შეიძლება შეფუთვას ბატონო ვლადიმერ, ამაზე რა შეიძლება შეფუთოთ? რა ვიცი, ახლა არის ახალი საქმე, რომ ახალი წლიდან ნუ იქნებაო ქაღალდის პარკებშიო და ქაღალდის პარკებში თუ იქნა ძალიან კარგი იქნება. აი ჰობი რო ლაპარაკობ თქვენ, ეს უფრო ცელოფანის იმიდან მოდის, ეს საქმე ვორთხდება შიგნით და მე ჰობი ჩდება იქ შიგნით. ეს მაინც და მაინც პურის ხარიზზე არ არის დამოკიდებული, ჰობი რო გაჩდება ის ასე ის აქ რა ქვია სინესთეა შიგნი და ეს არის. მეტი დანარჩენი ახლა პურის ხარისხი ახლა ძირითადად ჩვენთან პრეტენზია მე ბევრი რა ვიცი არ მომისმენია და ბატონო ვლადიმერ იქ არის ჩვენთან ახლა ძირითადში სპეციალისტები დანადგარები ყველაფერი ახალი გვაქვს და გვაქვს ყველა პირობები რომ ნორმალური პური გამოუშვათ და მე ვფიქრობ რომ ჩვენ პურს რეკლამაცია არ ქონია ქალაქში. კაცებო, ჩვენ ზოგადად პურზე ვსაუბრობთ ნოლადვი, ამიტომ მაინტერესებს და ალბათ რადიო მსმენელსაც რამდენი სახეობის პურის შეძენა შეიძლება ჩვენი ქალაქის მარკეტებში. ჩვენი ქალაქის მარკეტებში შეიძლება დაახლოებით 8-9 ასორტიმენტის პურის და ძირითადში ყველაზე მოთხოვნილება არის ლეკოს პურზე. ეს არის უფრო მშრალი, გამომშრალი და როტაციულ ღუმელში წხვება ეს პური. აი ეს 8-9 სახეობის პური რითი განსხვავდება ერთმანეთისგან? ნუ სინესტი და მეტი არაფერი და რა ქვია, ქიმიური შემადგენლობა კიდე ზოგს მაგალითად აქვს, ზოგს შეიძლება საქალის დაუმატოს ზოგს, არა აი ქიმიური შემადგენლობა ახლა მაგაზე არ არის რა ქვია დამოკიდებული ჩვენ ძირითადში მამაპაპური წესით ვაცხოვთ პურს. საფუარი, ქვილი, მარილი, წყალი. აი ეს არის და ეს ქიმიური რა ქვია ვიტამინები და იმის დამატება ჩვენთან არ არის, ეს გამორიცხულია. მომხმარებელს რომელიც მიდის მარკეტში და ყიდულობს პურს, რა თქმა უნდა, ქიმიური შემადგენლობის განსაზღვრა არ შეუძლია მომხმარებელს. როგორმე ვიზუალურად უნდა შეძლოს კარგი პურის გარჩევა? როგორ შევარჩიოთ ეს კარგი პური? აი ახლა რა ქვია, ვიტამინიზირებული რო არის, რო ლაპარაკობენ და გაბერილი რო არისო, ეს იმაზე ორგანოლეპტიკურად რაქმეა შეიძლება მაგის ნახვა, რომ ნახავ რაქმეა რბილია და საღეჭა და საძაგელი რამე არის და ეხლა მე გეუბნები ამის გამოცდილება მე არც მაგ მართალი რო გითხრა და ეს ჩვენთან არ კეთდება. ჩვენ საწარმოში ეს გამორიცხულია. ო და რაც ეხლა мама პაპული წესით იყო მაგას ვაკეთებ დღესაც ისე ვარ ჩვენ სულა იქ ჩვენთან მუშაობს უყოლა ერთი 40 წელს გამოცდილება რო აქ ისეთი ხალხი და აი და მე ბატონო ვლადიმერ ქვილს როგორ არჩევთ პურისტვის? თქვენ ალბათ ცხადია ზრუნავთ იმაზე რომ ხარისხიანი იყოს თქვენი ეს დამოკიდებულია ქვილზე. ქვილი როგორ არის და ბატონო სერტიფიკატი წერია სინესტე რამდენია წებოვნება რამდენია და რამდენი ვიტამინების და რა ვიტამინების შემადგენლობა არის და იმას რო გახედავ ნახავ ახლა არჩევ რომელია უკეთესი და ისა. ახლა ძველი დრო სულ სხვა იყო, ახლა სულ სხვა არის. ახლა არის გაჯერებული ხორბალი მოაქვს. ო და თვითონაც რა ქვია დაბალი ხარისხის ხორბალი ჩვენ. თვითონ ქვილია დაბალი. ქვილს მაგა ჩვენ ვერაფერს ვერ უზამთ ისეთი მდგომარეობა ახლა. ქვილი ის ძველად იყო რა ქვია, ყველა თავისი სერტიფიკატი და იმის მიხედვით რომ მოდიოდა და ახლა ეხლა მე არ მინახავს ამისთან აკვილები და არც აი ეხლა რომ მოითხოვე ამისთან ხარისხი და ამისთვის რაღაცა ეს ალბათ სულელად ჩაკვლია. ძალიან საინტერესოა გახლავთ ის ფაქტი რომ ძალიან ხშირად საიტებზე, სოციალურ ქსელებში, ინტერნეტში ზოგადად შესაძლებელია იპოვოთ რჩევები იმასთან დაკავშირებით როგორ შეარჩიოთ კარგი პური. ძალიან ხშირად არის ინფორმაცია იმის თაობაზე რომ პურის გარეგნული მუქი ფერი
არ არის იმის გარანტია, რომ ეს არის სასარგებლო ჭვავის პური. შესაძლოა ეს პროდუქტია იგივე თეთრი პურია, მხოლოდ გარეულია საღებავები. იყო კიდევ ძალიან ფართოდ გავრცელდა ერთი პერიოდის განმავლობაში ფოტო, სადაც აშკარად ჩანდა, რომ პური იყო შეღებილიდან. ფაქტია თეთრი პური იყო, მაგრამ შავს არ ვიცი რაღაცა. კი ბატონო, ეს მითია თუ რეალობაა? ეს რეალობაა ბატონო, მაგრამ ეს იცით როგორ არის? ეს გააჩნია სად? ეხლა შავპურს რა ქვია, რომ ღებავენ და რაღაცა, ეს ახალი კი არ არის, ეს აკეთებდნენ ამას, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ამის რა ქვია მაინც და მაინც მოთხოვნილება. შავი პური შავად მიდის, თეთრი თეთრად, და რაზე უნდა გააკეთოს? ეს შეიძლება რაღაცა ფასებთან რო იყოს სხვაობა, მაგრამ ეს ერთ და იგივე ფასსაც უყოლა. და მე გეუბნებით ერთ რამეს, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენთან ეს გამორიცხულია. ლეკოს რა ქვია საწარმოში ამისთანა შეღებვა, ის ვიტამინიზირება, ის გამამდიდრებელების გაკეთება, ეს მე ჩემამდე არ დადის, არ ვიცი. გასაგებია, მაგრამ აი ზოგადად თუ არსებობს ამის გაკონტროლების რამე მექანიზმი? როგორ არ არსებობს გაცო, როგორ ეხლა რა ქვია შეღებილი რა ქვია ყავითა და იმის შეღებულს და რა ქვია ნატურალურ ქვის გარჩევა რა უნდა? ბატონო ვლადიმირი, იცით რა გვაინტერესებს? ასევე არსებობს თუ არა რაღაცა სტრუქტურა, ორგანიზაცია, რომელიც ზედამხედველობს პურსაცხობებში, პურის ქარხნებში, პურის ხარისხს და აი ამ ტექნოლოგიურ პროცესს ამოწმებს თუ არა ვინმე? ჰიგიენის ნორმებს თუ? მე ჰიგიენის ნორმებს კი არის ხარისხის, მაგრამ აი ესეთი რა ქვია ინსპექცია მე არ მინახავს. ეს იყო სამეფის სადგური, ანტიმონოპოლიური სამსახურები, ეს არაფერი არ არსებობს. ეს ყველაფერი სააკაშვილმა ყველაფერი იმაში ჩარეცხა. ასე არის. კარგი, ძალიან საინტერესო არის ის ცნობები, რომელსაც მეცნიერები გვაწვდიან პურთან დაკავშირებით. საქართველო ითვლებოდა პურიცხობის კულტურის ერთ-ერთ უძველეს კერად და მიჩნეულია საქართველო, როგორც ცნობილია, ხორბლეული კულტურების წარმოშობის უძველეს ცენტრად. ქართველები, როგორც მიწათმოქმედები, მიწათმოქმედებასთან მჭიდროდ დაკავშირებული ხალხი, პურის ერთ-ერთი პირველი მომხმარებლები არიან მთელ მსოფლიოში და ეს აღიარებულია მეცნიერების მიერ. სახელწოდება გეორგიკაც, როგორც ძველი რომაელები საქართველოს უწოდებდნენ, სწორედ მიწათმოქმედებასთან არის დაკავშირებული. საქართველოში რეგისტრირებული და აღწერილია ხორბლის 154-ზე მეტი სახესხვაობა და ჯიში და დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა ქართული ხორბალი. 150-ზე მეტი ჯიში და ფორმა არსებობს. რამდენად იყენებთ ქართულ ხორბალს? ბატონო ვლადიმერ, ქართული ქართული ხორბალი არის ეხლა აქ სადმინის და რომელზე მარაგმია ცისკო კომბინაცია, არ ვიცი, მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს. ეს ყველაფერი ხელმძღვანელობაზე დამოკიდებული. ჩვენი ქარხნის დირექტორი არის ბატონო ჩემო ლევან ბეჭვაია. თვითონ ყველაფერი როგორ დანადგარზეა, თვითონ პასუხგებლობას თვითონ ყველაფერზე იღებს, იმის ხარისხს, არავის არაპატიებს არაფერს, უხარისხობას და უნიათობას. უპასუხგებლობა, უპასუხგებლო კაც არ გააჩერებს. აი ესეთი კაცია თვითონ პირადად და მე არ შეიძლება რამე სიყალბესა და ფიქრი. ყველაზე მეტი რაოდენობით რომელი სახეობის პური იყიდება, რომელსაც თქვენ უშვებთ, რომელია ყველაზე პოპულარული ჩვენს მომხმარებელში? ყველაზე პოპულარული ჩვენს ქარხანაში არის ლეგო. ლეგო თეთრი პირველი ხარისხის პური. ეს არის დაუჭრელი პური? დაჭრელი შეიძლება, დაჭრელიც იყოს და შეიძლება დაუჭრელი. ეს იმის რა ქვია მომხმარებლის მოთხოვნაზეა დამოკიდებული. ვინც ითხოვს დაჭრელს, დაუჭრელს მივცემთ, ვინც არ ითხოვს, ესე წაიღებს და ესე როგორც არის. მიგიღია თუ არა მომხმარებლებისგან ამის სახის პრეტენზია, ბატონო ვლადიმერ? ნუ მოცეცლის გამომაში რა ქვია პრეტენზიები მეტი რა მიგიღია, მაგრამ ეხლა შეგნებულად რა ქვია ასე დანაშაული არავის არასდროს არ ჩაგვიდინია, ეს ვიცი. ეს არის მეპურე, მეპურე კარი ყველაზე რა ქვია დაფასებული კაცი უნდა იყოს. ბატონო ვლადიმერ, და ფეისბუქზე გვაქვს ასეთი შეკითხვა: შავი პური თუ ცხვება ლეკოში? როგორ არ ცხვება, რა ცხვება? და რომელი ფქვილის გამზადება ეს? როგორ შავი ფქვილისგან შეუძლია ნებისმიერი მოვიდეს და ნახოს ფქვილის შემოტო თავისი თვალით, ვანახე ყველაფერს თავისი სერტიფიკატით. თავისი სერტიფიკატით როგორ გიხატება? ყველაფერს, ყველაფერს ხა თავისი ხარისხი, თავისი რა ქვია ტომარაში როგორ არის რა ქვია ჩაყრილი და ყველაფერს თავიდან ბოლომდე ვანახებ მაგის ცხობის ტექნოლოგიას. ყოველ სვენელი, რომელსაც ეთერში უნდა გასვლა და მოდით ვეცდები, რომ ის შანსი გამოიყენო, თუმცა მე მგონი გესმით ჩვენი ხმა. არა, სამწუხაროდ არის მის სვენელის ხმა ეთერში, ვეცდებით ყველანაირად, თუ კიდევ ერთხელ მოიწვიოთ. არა.
არ გამოდის აცხარეთ მაგალ დღესაც რაღაც დაერთ ვიზ ალბათ სავარაუდო შეკითხვის დასმა უნდა დამსმენელს დაველოდები მას ვეცდები რომ ცალკე მივიღო ეს შეკითხვა და მანამდე გავაგზავნო საუბარი. კი ანუ ცალე მე პატარა ინფორმაციას მოგაწვდი დაჭრილ პურთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც ამბობენ დაჭრილი და შეფუთული პური დღეს დღეობით ყველაზე პოპულარულია. ჯერ კიდევ 1917 წელს ამერიკაში მცხოვრებმა გამომგონებელმა ოტო როუვედერმა პურის საჭრელი მოწყობილობა გამოიგონა. ამ დროისათვის პური ყველგან მთლიანი იყიდებოდა, პურის მწარმოებელი ქარხნები თვლიდნენ, რომ დაჭრილი პურის გაყიდვა არ იქნებოდა მომგებიანი, რადგან პური უფრო მალე დაძველდებოდა. როუვედერის გამოგონებამ კი მსოფლიო მხოლოდ 1928 წლის ბოლოს მოხიბლა. ამ დროისათვის როუვედერის მოწყობილობა არამხოლოდ ჭრიდა პურს, არამედ დაჭრილ პურს ფუთავდა კიდეც. გამოგონებამ იმდენად გაამართლა, რომ 1930 წლისთვის ბაზარზე პურის 90% დაჭრილი სახით იყიდებოდა. ძალიან საინტერესოა ერთ სიტყვით. მე მგონი ვიქტორინის შეკითხვის დროს დადგა ჩვენს ეთერში გავატონ როსკო. დღეს რა შეკითხვა მოგვიზარდეთ, თუმცა მანამდე ძალიან ძალიან პატარა ტიხარი ჩვენს ეთერში. გახდით თვის აქტიური მსმენელი და მიიღეთ პრიზი. და შეკითხვაც, რომელსაც გავატონ როსკო გააჟღერებს დღეს. ყურადღება შეკითხვა ვიქტორინის. რომელი ჯგუფის ვიტამინებს შეიცავს პური ყველაზე დიდი ოდენობით? ძალიან საინტერესო ექნება თუ არა საპასუხები. კი, 25502-2509 ჩვენი სტუდიის ნომრებია. ასევე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook გვერდზე რადიო ათენათი თქვენი სწორი პასუხები ინბოქსში ძალიან მარტივად ან ბოლო პოსტის ქვეშ დატოვოთ თქვენი კომენტარები, შეკითხვები და ასე შემდეგ. ბატონ ვლადიმერ, რამდენად ვართ მზად რომ გავიდეთ ასე რომ ვთქვათ დავაკმაყოფილოთ ევრო სტანდარტები, აი პურთან დაკავშირებული ევრო სტანდარტები, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი ბატონ, ეხლა ევრო სტანდარტები და ევროპაში ვარ დამყოფი, მაგრამ ერთი 30 წლისა და ევროპაში საქართველოს უკეთესი პური მე არ მინახავს. საკუთარ ამბიციური განაცხადია. ქართული პური ნამდვილად ძალიან გემრიელია. გამომწვარ პურებს სხვა შორის საქართველოში ინახავდნენ ხის კიდობანებში და ეს იმიტომ არის აღსანიშნავი, რომ ამ კიდობანების ორნამენტები ერთ-ერთი საუკეთესოა ქართულ ხალხურ ხელოვნებაში. საერთოდ პურის სახეობათა მრავალფეროვნებით საქართველოში, იცით რომელი მხარე გამოირჩევა? არ ვიცი. მესხეთი. მესხეთში პურის სახეობათა მთელი ჩამონათვალი არსებობდა. კაკალა, სომინი, ბაზლამა, უხა, ფათირი და სხვა. მესხეთში პური ძირითადად ტრადიციულ ფურნეებში ან საჯზე წובה, გარდა მესხური პურისა, რა თქმა უნდა პოპულარულია შოთი, კახური, თონის პური, რაჭული, ლავაში და ასე შემდეგ. კი ბატონო. ხო არ გეკნებათ რამე სახის რჩევა ჩვენი მსმენელისთვის ბატონო ვლადიმერ, აი სიამოვნებით მოვისმენთ. ზოგადად პურის შერჩევისას უმთავრესად რა უნდა გავითვალისწინოთ ყოველდღიური მოხმარებისას პურის? დიდი რაოდენობით ნუჭამან და უფრო ხორცი ჯამონ. ძალიან საინტერესო ერთ სიტყვით და მოკლედ ჩვენ ველოდებით თქვენს პასუხებს. სარეკლამო ჭრა აგვიწევს წინ და შესაბამისად შემდეგ უკვე გადაცემის დასკვნითი ნაწილით შემოგიერთდებით. ძალღაზე იყავით ჩვენთან ერთად. რეკლამა. ადამიანები ერთმანეთისგან განსხვავდებიან. ასევე განსხვავდებიან ბილაინის შეთავაზებები. ბილაინი უკვე გთავაზობთ არაერთ, არამედ სამ ულიმიტო მიქს პაკეტს. აირჩიე შენთვის სასურველი მიქსი. ულიმიტო ზარები ადგილობრივ ქსელებზე. ულიმიტო SMS-ი. 2 გიგაბაიტი 4G უსწრაფესი ინტერნეტი. 30 დღის განმავლობაში მხოლოდ 20 ლარად. ან ულიმიტო ზარები ადგილობრივ ქსელებზე. ულიმიტო SMS-ი. 500 მეგაბაიტი 4G უსწრაფესი ინტერნეტი. 7 დღის განმავლობაში მხოლოდ 7 ლარად. და სიახლე, ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი 4G უსწრაფესი ინტერნეტი. 30 დღის განმავლობაში მხოლოდ 5 ლარად. და დამატებით 3-ვე მიქს პაკეტის აქტივაციისას, ისარგებლე WhatsApp-ით უფასოდ. მობილური ინტერნეტი არ დაიხარჯება. ულიმიტო პაკეტების ყველაზე ფართო არჩევანი საუკეთესო ფასად. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. შენც დაასწარი სანტას. Elite Electronics-ში ახალი წელი უფრო გასაოცარი გახდა. ისარგებლე გრანდიოზული ფასდაკლებით და მოიგე 20000 ლარი ან სხვა უამრავი პრიზი. სახელმწიფო აქცია მეგატექნიკა ტოშიბაში. 200 ლარამდე ფასდაკლება საუკეთესო საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე. იჩქარე, გააკეთე არჩევანი და მიიღე საჩუქარი. მისამართი: ზუგდიდი თაბუკაშვილის პირველი. რეკლამა ათინათის ეთერში. 22 105 და 9. სასარგებლო რჩება.
დადგა დრო სასარგებლო ხშევაც გავაჟღეროთ ეთერში. მოგესალმებით ეთერში ამომხმარებლის დრო. კავტორუსთან როგორია დღეს დღევანდელი ჩვენი რჩევა მსვენელისთვის და გეტყვით აქვე რომ გიორგი თოდუ არის ჩვენი დღევანდელი ვიქტორინის ერთი ქულის მფლობელი. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. წინა გადაცემასაც ყავდა აქტიური მსვენელი. შეგახსენებთ რომ თვის ბოლოს გამოვლინდება ყველაზე აქტიური ჩვენი მსვენელი და მას ჩვენ ძალიან კარგ პრიზს გადავცემთ. მაშასე როგორია ჩვენი რჩევა დღეისთვის? ჩვენი რჩევა დღეს ასეთია: რუხდა შავპურში ხშირად ჭავის ფქვილის ნაცვლად მუქი ფერის საღებავია დამატებული. თუ თქვენ ეს ეჭვი გაგიჩნდათ, ამ ფალსიფიკაციის გამოვლენა საკმაოდ იოლად შეგიძლიათ. ჩავშვენით პური წყლიან ჭიქაში და შეანჯღლიეთ. თუ წყალს მოყავისფრო ჩაის ფერი მიეცა, ეს პური არის შეღებილი. ძალიან საინტერესოა რჩევა იმასთან დაკავშირებით, ახალ გამომცხარი პურის რბილობი თუ კი იფშნება. ეს როგორც წესი იმის მაჩვენებელია, რომ ფქვილი ძალზე დაბალი, არა პურსაცხობი ხარისხის იყო, სავარაუდოდ საფურაჟე, და მისგან რომ პური გამოსულიყო, მეწარმე მცომში სხვადასხვა სახის საკვები დანამატები შეიტანა და ძალიან სასარგებლო იქნება, თუ მოერიდებით ამ წარმოებლის პროდუქციას. პურის რბილობიში თანაბარი მცირე ფორების ნაცვლად ძალიან დიდი სიცარიელეებია. ეს იმას ნიშნავს, რომ პური ზედმეტად გაფუებულია, ანუ ცომში გადამეტებული რაოდენობით დაუმატეს საფუარი ან ქიმიური გამაფუებლები. არც ერთი და არც მეორე ჯანმრთელობისთვის სასარგებლო არ არის, ამიტომ ასეთ პურსაც მოერიდეთ. ასეთია ჩვენი რჩევები. დაეთანხმა ყველაფერს ბატონი ვლადიმერი, როგორც მე ვხედავ, სწორი იყო, მგონი ყველაფერი ამოვიკეთეთ. სწორია, სწორია. და ბოლოსკენ რა ამისტანები? გჯერა აბსოლუტურად დაწუნებულები ვართ. აი ესეთი იყო მომხმარებლის დღეისთვის ყველაფერი პურის შესახებ დავარქვით გადაცემას და მე მგონი საკმაოდ ამომწურავი იყო ინფორმაცია, რაც დღეისთვის მოგაწოდეთ. მომდევნო სამშაბათამდე დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ რომ გადაცემას მე სალომე ფარცვანია და რუსუდან პაჭკორია ვუძღობოდით. შეხვდებით ერთმანეთს კვლავ. აუცილებლად უნდა შევახსნოთ რადიო მსვენელებს, რომ გადაცემა ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით და გადაცემაში გამოყენებულია მასალების საიტიდან მომხმარებელი G. მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. თქვენით. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ცვლილებები, ევროპული კანონმდებლობა მომხმარებლის უფლებების შესახებ, სურსათის უვნებლობის საკითხები, არსებული პრობლემები და მათი მოგვარების გზები. რა უნდა ვიცოდეთ სურსათის სამეურნეო თუ სამრეწველო საქონლის და მომსახურების შეძენისას? გვისმინეთ და იყავით დაცულები. ყოველ სამშაბათს 16 საათზე და 16 წუთზე რადიო ათინეთის ეთერში მომხმარებლის დროა.